აპრილში დაგვიფიქსირდა 7,9% ეკონომიკური ზრდა, რაც არის კარგი, მაღალი მაჩვენებელი. 4 თვის საშუალო ზრდა შეადგინა 8,8% და ამ თვალსაზრისით ეკონომიკის ზრდის კუთხე ჩვენი ქვეყანა რჩება მოწინავედ, არა მხოლოდ ფართო რეგიონში, არამედ ევროპის მასშტაბით და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, განვითარების გაგრძელება ეკონომიკური თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენო, რომ 2022-24 წლებში, 3 წლის განმავლობაში საქართველოში 185,000-ით გაიზარდა დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობა და დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასი 1,300 ლარიდან გაიზარდა 2,217 ლარამდე. შესაბამისად, აშკარაა, რომ ეს ეკონომიკური ზრდა, რომელიც ფიქსირდება ქვეყანაში, აისახება მოსახლეობის ფართო ფენებზეც. თავარია, რომ ჩვენ ამ ტემპით გავაგრძელოთ წინსვლა, ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანა არის სიღარიბის საბოლოო დაწლება და რა თქმა უნდა, ეკონომიკური ზრდა არის ამისთვის გადამწყვეტი. შესაბამისად, მთელი ყურადღებით უნდა ვიმუშაოთ იმისათვის, რომ უზრუნველყოთ მომავალშიც სწრაფი ეკონომიკური ზრდა. მინდა შეგახსენოთ, რომ 2012 წელს, როდესაც ქართულ მოსახლეობამ გადაიბარა ხელისუფლება, სიღარიბის ხوارს მიღმა ცხოვრობდა 1,100,000-ზე მეტი ადამიანი ჩვენს ქვეყანაში. ეს მაჩვენებელი უკვე ჩამოწდა 350,000. რა თქმა უნდა, წინსვლა არის აშკარა, თუმცა ჩვენი საბოლოო ამოცანა არის სიღარიბის განულება ჩვენს ქვეყანაში.